კავკასიუს ავტო უკვე 20 წელზე მეტია საქართველოში ოპერირებს და დღეს მსოფლიოში ავტომობილების უმსხვილესი მოთამაშეა. კომპანია პირველი იყო რეგიონში, რომელიც ამერიკიდან მანქანის ჩამოყვანა ყველასათვის ხელმისაწვდომ და გამჭვირვალე პროცესად აქცია. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ მეგობრებმა შეამჩნიეს, რომ ამერიკიდან მანქანის ჩამოყვანა საკმაოდ რთულ და ძვირ პროცესად ითვლებოდა. არადა ეს ასე არ იყო. დაამუშავეს ავტოიმპორტის იდეა და კონცეფცია და პატარა აუდიენციას პატარა ოთახში ნაქირავები პროექტორით წარუდგინეს სამთო ქიმიაში. კავკასიუს ავტომ სწრაფი განვითარება დაიწყო და დღეს გლობალურ ბაზარზე წამყვანი მოთამაშეა. დიდი და ამბიციური მიზნები გვაქვს. გვინდა კომპანიის წარმომადგენლობები კიდევ რამდენიმე ქვეყანაში გავხსნათ. ახალი პროდუქტების შექმნასა და დანერგვაზე ყოველდღიურად ვმუშაობთ, რათა მომხმარებლებს, რომლებიც უკვე წლების განმავლობაში გვენდობიან, საუკეთესო პირობები და სიახლეები შევთავაზოთ. 2025-26 წლებში განსაკუთრებული ფოკუსი ბრენდის გაძლიერებაზე გვექნება. პროცესები უკვე დაწყებულია და ამჯერად ახალ, საინტერესო ფაზაში გადავდივართ. კავკასიუს ავტოს ვიზუალური იდენტობა 20 წელი უცვლელი იყო. ამ დროის განმავლობაში კი ბევრი რამ შეიცვალა კომპანია გაიზარდა, შეიქმნა ახალი პროდუქტები, დაინერგა საერთაშორისო სტანდარტები, მომხმარებლის მოთხოვნები და გეუნებაც გარდაიქმნა. ახალი იდენტობა პირველ რიგში გამოხატავს ჩვენი ბრენდის ხასიათს. ის პროგრესსა და განვითარებაზე ორიენტირებული და მუდმივად მოძრავია. ეს ცვლილება მხოლოდ ესთეტიკური განახლება არ არის. გვინდოდა ვიზუალურად გვეჩვენებინა, რომ ჩვენი ბრენდი მზად არის წავიდეს წინ და მომხმარებლებს შესთავაზოს თანამედროვე, გამჭვირვალე და სანდო გამოცდილება. დასაწყისშივე მკაფიოდ ჩამოვაყალიბეთ დავალება, რა გვინდოდა მიგვეღო და რა არა. გადავწყვიტეთ შეგვენარჩუნებინა ჩვენი მთავარი ფერი, რომლითაც ბრენდი უკვე კარგად ცნობადია. ბრიფის გახსნისთანავე გამიჩნდა განცდა, რომ მიზანი იყო ისეთი ვიზუალური იდენტობის შემუშავება, რომელიც ერთის მხრივ შეინარჩუნებდა 20 წლიან მემკვიდრეობას, ხოლო მეორეს მხრივ კარგ საფუძველს ჩაუყრიდა ბრენდისთვის ახალი ისტორიის შექმნასაც. შთაგონება ვიპოვეთ მოძრაობაში, მუდმივ წინსვლასა და განვითარებაში, რამაც საბოლოოდ კარგი ნიადაგი შექმნა ახალი ბრენდის და კონცეფციის ჩამოსაყალიბებლად.